დღევანდელი ჩემი სტუმრები არიან გიგა ბედინეიშვილი, ფინანსისტი და სერგო ჩიხლაძე, რომელიც არის ჯანდაცვის და სოციალური კვლევების ცენტრის დირექტორი. დღეს ჩვენი საუბრის თემა იქნება კორონავირუსი. კორონავირუსის ორ ასპექტს შევეხებით. ერთი ჩვეულებრივად როგორც მოქალაქეები, რომლებიც ისევე ვართ დაინტერესებული როგორც ნებისმიერი სხვა და მეორე შევეხებით ეკონომიკურ ასპექტს, რა შეიძლება მსგავსმა პანდემიამ, არა მარტო მსოფლიოში, არამედ საქართველოსნაირ ქვეყანაში მოახდინოს გავლენა, თუნდაც პოსტფაქტუმ, როდესაც ეს ეპიდემია დასრულდება. მოგესალმებით მეგობრებო და დიდი მადლობა ჩემთან სტუმრებისთვის. მადლობა მოწვევისთვის. მადლობა მოწვევისთვის. კარგი, დავიწყოთ მაშინ ჩვენს ძირითად თემაზე საუბარი. როგორც იცით, ეს პანდემია გრძელდება, ანუ ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით არანაირი სიმპტომი იმის არ არსებობს, რომ ჩვენ შევძელით, ანუ საზოგადოებებმა, სახელმწიფოებმა შევძელით, რომ რაღაცა აქტიური ფორმით მიგვეღწია შედეგისთვის, თუ ჩინეთს არ ჩავთვლით, კონკრეტულად, ხო, და ისეთ ქვეყნებს და ეგეც მაინტერესებს და საინტერესოა, თუნდაც იმ ღონისძიებებით როგორ შეძლეს ამ ქვეყნებმა და რაც თავარია, მე მაინტერესებს ეს ვთქვათ ანუ საქართველოსნაირი ქვეყანა როგორ უნდა რეაგირებდეს მსგავსი ტიპის საშიშროებებზე. სერგო, თქვენგან დავიწყებთ. ანუ ზოგადად რო გითხრათ, თქვენ ალბათ ყველაზე ისე პროფესიულად აკვირდები ამ სიტუაციას და რომ აღმიწეროთ საშიშროების მასშტაბი. სოფლიო საშიშროების მასშტაბი ჯერ. კი, აბსოლუტურად სწორედ თქვი ახლა რომ ჯერ არავინ არ იცის ამის მასშტაბები და ძალიან პროგნოზირება ძალიან ძნელი. აი, ყოველთვის კითხულობენ და განსაკუთრებით აი ჯანდაცვის სპეციალისტებს გეკითხებიან, აი თქვენი პროგნოზი, თუნდაც საქართველოში აი კიდე რამდენი შემთხვევა იქნება, ან როდის დასრულდება. ძალიან ძნელი საპროგნოზოა და ერთ-ერთი საშიშროება, რატომაც გვეშინია ამ პანდემიის არის ის, რომ უცნობია ეს ყველაფერი. ხო, აი გრიპის შემთხვევაში, ხო, გრიპის სხვა ვირუსების და შემოტევების დროს პროგნოზირებთ, რომ აი წლიურად ასე იქნება, ამდენი პროცენტია, ვთქვათ ის, მაგრამ ის მაინც მართვადია, აი preventable, რასაც ქვია, იმიტომ რომ იქ ზოგან ვაქცინა, ზოგან კურნალობა, უკვე ვიცით როგორ წავა, ვიცით რა შემთხვევაში გართულება, ვიცით რომ აი სეზონი ჩაივლის და გაქრება და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში არაფერი არ ვიცით და აი შემოტევის ფონზე მთელი მსოფლიო სწავლობს ამ ვირუსს. აი ახლა თქვა დააკვირდებოდით, რომ ყოველდღიურად იცვლება, ხო, აი თავიდან ინკუბაციური პერიოდი ამდენია 14 დღე, არამეტი, არანაკლებია, ვთქვათ, უსიმპტომო მწარებლობის შემთხვევაში გადადის, არ გადადის, ანუ ყოველდღიურად იცვლება, ხო, ჯერ თქოს არ გადადის, ეხლა ყველები ამბობენ, რომ უსიმპტომო შეიძლება იყოს გამავრცელებელი და ასე შემდეგ. ანუ რატო ვამბობ ამ დეტალებს, რომ უცნობია ეს ყველაფერი და ასევე უცნობია, რომ რა დოზით შეგვეხება ჩვენ ქართველებს და ზოგადად სოფლიოში რამდენ ხანს გასტანს ეს ყველაფერი. თავიდან იყო ვარაუდები, რომ ვთქვათ, აი თბილ სეზონთან დაკავშირებით ეს ჩაივლის, როგორც ვთქვათ, სეზონური გრიპების შემთხვევაში. ეხლა დასტურდება და უფრო მეტი კვლევა და მოსაზრება, რომ ეს ასე არ არის და ეს ჩვეულებრივი მითია და ვთქვათ, ამინც ეს არ უკავშირდება. აი ეხლა დღეს დაიდო სხვა შორის ბრიტანეთის ჯანდაცვის უწყების, ასე ვთქვათ, ну, ვარაუდი, მაგრამ დაფუძნებული გარკვეულ მტკიცებულებებზე, რომ შეიძლება თვეების განმავლობაში და 10-12 თვეც კი გაგრძელდეს აი მსგავსი სიტუაცია. და ამ ფონზე არ დაგვავიწყდეს, რომ არ არსებობს ვაქცინა, არ არსებობს სპეციფიური წამალი. კარგი მომენტი არის ის, რომ გარკვეულ დღეს პირველად დაიწყოს ამერიკელებმა ვაქცინის პირველი გამოცდა, რომელიც აი რომც კარგი გამოვიდეს, სავარაუდოდ 1 წელი დაჭირდება, ვიდრე ამას გამოუშვებ მასიურად, ვიდრე ადამიანებს გავკეთებ რაღაცას. ზუსტად, აი და სხვა შორის ვაქცინაზე აი ხშირად და აი განსაკუთრებით ვინც არ არის სპეციალისტი, ფიქრობს, რომ აი ვაქცინა აი ამოხდა 1 თვეში, 2 თვეში მოგუწრებს. ფიზიკურად ვერ მოხერხდება ეს. მინიმუმ და 12-18 თვეა აი ყველაზე უკეთესი ვადა. ნუ აი 1 წელი მაინც უნდა რომ დღეს რომ დაიწყოს და საცდელ, ასე ვთქვათ, საცდელ მასალაზე ანახოს კარგი ნორმალური შედეგი, სჭირდება თავის სტადიები, ანუ იმას ვერ დააჩქარებ. აი როგორც ახლა მესამე სართულს დავდგა, ისე რომ პირველს და მეორეს არ ავაშენებ, აი დაახლოებით ესეთი ვარიანტი. უფრო იმედის მომცემია ვირუსის საწინააღმდეგო წამლები, რომლებიც აი სხვადასხვა ვირუსების საწინააღმდეგოდ გამოიყვანეს, თქვათ, ებოლას, ხო, აი და ასე შემდეგ და იქიდან რომელიმე, ანუ უფრო ხარშთეფექტურია, უფრო მოკლე დროში, რომ აი უკვე არსებული საშუალებებიდან რომელი შეიძლება იყოს ეფექტური ამასთან დაკავშირებით
და ნუ ახლა სხვა ანტივირუსული პრეპარატები სახელდება, თუმცა ესეც ჯერჯერობით არ არის გადაწყვეტილი. შეგიძლია რომ აი რისკი შემიფასო, აი წარმოიდგინე, ნუ მესმის რომ უზარმაზარი შეიძლება იყოს ეს რა ქვია მასშტაბი რაღაც მინიმუმსა და მაქსიმუმს შორის, მაგრამ აი დაახლოებით რა საშიშროებაზე ლაპარაკობენ თუნდაც სპეციალისტები ამ სფეროში. ხო, აი საშიშროებას რომ შევხედოთ, ახლა გვაქვს უკვე სამწუხაროდ მაგალითი იგივე იტალიის, აი რა შეიძლება ცუდ სცენარში განვითარდეს, ეს არის რომ ძალიან ბევრი ადამიანი დაინფიცირდეს, ბევრი იყოს გართულებები, ანუ აქ მნიშვნელობა რას აქვს რომ არა მარტო ის რომ დაინფიცირდა, შეიძლება გრიპის დროს, შეიძლება მეტი ინფიცირდებოდეს, მაგრამ აქ არის მაღალი მაჩვენებელი გართულებების, თქვათ, სუნთქვის უკმარისობა, ხო, ანთება და ასე შემდეგ, რომელიც სპეციფიურ მკურნალობას მოითხოვს, რომელიც სპეციფიურ სამედიცინო დაწესებულ სპეციფიური არის, ეს არის ინტენსიური თერაპია, ინტენსიური თერაპიის იუნიტებია საჭირო, ანუ სუნთქვის აპარატები ჟანგბადი რომ ადამიანი არ გარდაიცვალოს, სუნთქვის აპარატები, იმიტომ რომ იმისთვის რომ ორგანიზმი მოერიოს, უნდა დაეხმარო ორგანიზმი გადაიტანოს, სპეციფიურად აღჭურვილი საწოლები გვჭირდება ჩვენ ახლა დღეს როცა საცხადე 3000 საწოლს გამოვყოფთ, 4000 საწოლს გამოვყოფთ, ცოტა მეეჭვება რბილად რომ ვთქვათ რომ ეს კი საწოლი, ანუ საწოლი ადგილის და სავაწყობოზე არ არის. ხო, ან სავაწყობოში ადგილზე არ არის, იმიტომ რომ ეხა იგივეს ვთქვათ, ეხა ჩვენს გეცოდინება ვახო, რომ საწოლი ადგილების რაოდენობით სულ მოსახლეზე ორჯერ მეტი გვაქვს, ვიდრე საშუალო ევროპული მაჩვენებელი რომ ავიღოთ, ხო? მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ეს საწოლი ადგილი აკმაყოფილებს იმ კრიტერიუმს, რომლითაც ჩვენ ვუმკურნალებთ აი ასეთი გართულების მქონე პაციენტი. და აი ზუსტად ეს გამოიწვია იტალიაში, რომ ბევრი გაჩნდა ესეთი პაციენტი და შესაბამისად მოხდა კოლაფსი ჯანდაცვის სისტემის. ანუ ადგილები არ ყოფნით, აი ესეთი ადგილები და არა უბრალოდ საწოლი ადგილები, რომელიც აღჭურვილია აი ყველა აპარატურით, თქვა სუნთქვის აპარატით, ბრონხოსკოპით, ასე შემდეგ, სპეციალური რეჟიმები ვენტილაციის, რომ არ მოხდეს სხვებზე გადაცემა და ასე შემდეგ. ხო, შორ ძალიან მნიშვნელოვანია ასევე გადამზადებული პერსონალი სამედიცინო, ხო? იმიტომ რომ კარგი ექიმი, ანუ არ ნიშნავს, რომ ხო, ყველაფერს უმკურნალებს, ანუ ამას ჭირდება სპეციფიური მკურნალობა, ამიტომ საჭიროა ამათი სწრაფი გადამზადება და უსაფრთხოება თავისი აღჭურვილობით და ყველაფრით. და ამის გათვალისწინებით, აი ცუდ სცენარში, ხო, მაგ თქვა საქართველოს დავანებოთ სოფლიოს თავი, ხო, საქართველოსზე ავიღოთ. თუ ჩვენ გვექნა ბევრი ასეთი შემთხვევა, რამდენიმე ასეული შემთხვევა, აი მაშინ დავდგებით ძალიან დიდი რისკების და საფრთხეების წინაშე ჯანდაცვის სისტემას რაც შეეხება. ეხა ეკონომიკურ მდგენელზე ალბათ გიგა მე გადავიდეთ ეკონომიკაზე, აი ჯანდაცვაზე რომ დავკონცენტრირდეთ. რა რაოდენობაზე სერგო საუბარი? აი მაგალითად რასაც ამბობ, თქვა საქართველოს შემთხვევაში რა capacity თუ რა შესაძლებლობები გვაქვს ასეთი მკურნალობის, აი რამდენი ადამიანის გართულებული ადამიანის ერთდროულად მკურნალობა შეგვიძლია? როგორც სამთავრობო უწყებებმა გვითხრეს რამდენიმე დღის წინ, ასეთი დაახლოებით 400-მდე ადგილს გამოვყოფთ პირველ ჯერზე და თუ საჭირო გახდება კიდევ რამდენიმე 1000 ადგილს. თუმცა აი რამდენიმე 1000 ადგილზე დიდი კითხვის ნიშნები გვაქვს, ნუ ჩავთვალოთ, რომ აი ეს რამდენიმე ასეულ პაციენტს ჩვენ შევძლებთ, რომ მეტნაკლებად უპრობლემოდ ვუმკურნალოთ. ამიტომ დავთვალოთ, ნიშნავს, რომ ეს გართულებები არის სადღაც 8-10% მარტივად რო წარმოვიდგინოთ, ხო? შენ თუ ამბობ 400, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ უნდა ყავდეს სადღაც 4000 ინფიცირებული, რომელსაც დაჭირდება აი ასეთი 400, რომელსაც ანუ 4000 ზოგადად იდენტიფიცირებული, ანუ გამოკვლეული. ხო, უხეშად რო ვთქვა, კი, იმიტომ რომ შეიძლება გამოვლენილი არ იყოს, მაგრამ შეიძლება უსიმპტომო ან ნაკლებ სიმპტომიანი არ იყოს, აი სხვა საინტერესო საკითხია ტესტირების, არ დაგვავიწყდეს შევეხოთ. შეიძლება გამოვლენილი არ იყოს და უბრალოდ მარტო გამოვლინდეს ბჭყალებში მხოლოდ გართულებული შემთხვევა, მაგრამ ყოველი გართულებული შემთხვევის უკან არ დაგვავიწყდეს, რომ არის ძალიან ბევრი გამოვლენილი შემთხვევა, ან უსიმპტომო, ან ნაკლები სიმპტომის და ზუსტად ამიტომ აი რამდენიმე დღეა ჩვენ სპეციალისტები ვსაუბრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ზუსტად პირველი ჯანდაცვის რგოლის ექიმების გადამზადება, ოჯახის ექიმების, რომ აი ეგრეთ წოდებულ ამბულატორიულ პაციენტებს, რომელსაც არ ჭირდება მაინდა-მაინც დაწვენა, ან ნაკლები სიმპტომების მქონე ადამიანებს, რომელსაც ვთქვათ ბინის პირობებში შეიძლება, რომ ესეთი მკაფიო რეკომენდაცია და ინსტრუქცია ჰქონდეთ მათ, რომ როგორ უვლიან, როგორ მართავენ ასეთ პაციენტს, ვის უშვებენ ტესტირებაზე, ვის არა.
და ძალიან მნიშვნელოვანია ტესტირების საკითხი, განსაკუთრებით იგივე ახლა სწრაფი ტესტებზე მაქვს საუბარი, ძალიან მნიშვნელოვანია ამის არსებობა, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვანწილად ჩვენ გამოვლენას გაგვიზრდის, შესაბამისად 100 პაციენტების მეტნაკლებად მოხდება ვიზოლირება, რეკომენდაციების მიცემა, ვიღაცის სახლში მკურნალობა, ვიღაცის ამბულატორიულად და შესაბამისად ვიღაცის ჰოსპიტალურად, მაგრამ ეს აგვაშორებს იმას, რომ დროული გამოვლენა მოხდება და აგვაშორებს იმას, რომ დიდი ზეწოლა არ მოხდება ჰოსპიტალურ სექტორზე, იმიტომ რომ თუ ჩვენ ეს გაგვექცა, მაშინ უკვე იქნება ბევრი შემთხვევა, ბევრი გართულებული შემთხვევა და ამის აი capacity როგორც შეიძლება. ანუ მოკლედ უნდა რაღაცნაირად შევეცადოთ ციფრებში დავთვალოთ. ეხლა მოდი გიგას კითხავ, გიგა არ არის ჯანდაცვის სპეციალისტი, ის რა ქვია ფაქტ, მაგრამ ამ პრობლემას აქვს ორი მხარე. ანუ ერთი მხარე არის თავად ავადობა, თავად ავადმყოფობა და მასთან კონკრეტულად გამკლავება ჯანდაცვის სისტემის მეშვეობით და მეორე არის საზოგადოების რეაქცია ამ ყველაფერზე. რამდენად შენი პოსტით წავიკითხე და მეც იგივე აზრი მაქვს ზოგადად, რომ overreaction, ანუ ზედმეტი გადაჭარბებული რეაქცია, ან პირიქით შეიძლება არ არის ეს გადაჭარბებული რეაქცია და ეს პირიქით ბუნებრივი რეაქცია, მაგრამ ეს პრობლემა შედგება ორი მხარისგან რა. მეორე მხარე არის რა გავლენა შეუძლია მსგავსმა პანიკამ თუ ფსიქოლოგიურმა მდგომარეობამ, რომელიც ძალიან დიდ მასებზე ვრცელდება, მოუტანოს საზოგადოებას. მით უმეტეს მაშინ, როგორც სერგო ამბობს, ჩვენ არ ვიცით, ეს იქნება თქვა 1 თვის ამბავი, 2 თვის, 8 თვის თუ შეიძლება მე მაგალითად წავიკითხე, რომ ჩინეთში, სინამდვილეში შეიძლება ეს ყველაფერი თავიდან დატრიალდეს, თავიდან დაბრუნდეს და იდეაში გაგრძელდეს მომავალ წელსაც. როგორ უყურებ გიგაში? ეს სტატიები არსებობს, ესეთი ვერსიაც არსებობს. და რა თქმა უნდა, რამდენად ადეკვატური რეაქცია გვაქვს თუ ზედმეტ რეაქციები თუ ნაკლები რეაქცია გვაქვს, ამას დრო გვაჩვენებს. მხოლოდ და ჩვენ მხოლოდ შეგვიძლია რაღაცნაირად შეფასება ვეცადოთ იმის თუ რა შეიძლება მოხდეს საქართველოში ვთქვათ, ხო? კი ბატონო, მოდი საქართველოს დავკონცენტრდეთ ჯერჯერობით. კი, მაგრამ იმის რომ საქართველოში რა შეიძლება მოხდეს იმის შეფასება ვეცადოთ, უნდა შევხედოთ არსებულ მაგალითებს და აქ რაღაც დაშვებები უნდა გავაკეთოთ, დაშვებების გარეშე უბრალოდ ვერანაირად ვერ დავთვლით, ხო და როგორც სერგომ სწორად თქვა, ყველაზე დიდი პრობლემა ისე რომ სინამდვილეში ესე მყარად რო ვთქვათ, რომ ვიცით დაახლოებით რა პროფილი ექნება ამ რუც, ასე ვთქვათ, მე დაინფიცირებულის გაზრდის და შემდეგ კლების, არ ვიცით, იმიტომ რომ გვაქვს მხოლოდ ორი შემთხვევა, ჩინეთის და კორეის, რომელიც გვიჩვენებს, რომ თითქოს პირველი ტალღა დამთავრდა. იმიტომ რომ მეორე ტალღა იქნება თუ არა, ეს მოდი მაგას ცოტა თავი დავანებოთ. შეიძლება ცოტა გულწრფელად ვფიქრობთ, რომ მეორე ტალღა არ იქნება, მაგრამ ჩავთვალოთ, რომ მეორე ტალღა თუ იქნება, გაცილებით უფრო პატარა ტალღა იქნება. თუ ეხლა ამ ხელა ტალღები თუ ექნა ყოველ წელიწადს, მაშინ ცუდად ყოფილა ჩვენი საქმე, მაგრამ თუ ჩავთვლით, რომ ჩინეთში მეტნაკლებად, ну აი ბოლო, რა ვიცი, 2 კვირა, 3 კვირა ფაქტურად მუდმივად ყოველდღიურად ახალი кейსების რაოდენობა იკლებს, ახალი შემთხვევების რაოდენობა. ასევე კორეაში, მაგრამ რომ ვამბობ, რომ არ ვიცი თქო, იმიტომ ვამბობ, რომ ვერ ვხედავთ პიკის ფორმას იტალიაში სამწუხაროდ ახალ кейსებს რაც შეეხება ყოველდღე უფრო და უფრო მეტი ახალი кейსები გვაქვს, მაგრამ ჩემი აზრით მე ამას აბსოლუტურად მათემატიკურად ვუყურებ, არანაირი ეპიდემიოლოგიური ასე ვთქვათ პრეტენზია რა თქმა უნდა მე ვერ მექნება, მაგრამ არის თითქოს იმის რაღაც ნიშნები, რომ მრუდი ცოტა სიგლუვეს აჩვენებს იტალიაშიც, ანუ ზრდის ტემპი იკლებს ვიტყვიან ხმართ მაგრამ და ირანშიც 2 დღეა ახალი кейსები, რა თქმა უნდა, იკლებს, რა თქმა უნდა, მაგ ასევე არის HU-მასთან დაკავშირებული, რამდენად ეს ყველაფერი მაგათაც გახსნილი სტატისტიკა, იტალიას ჯერჯერობით ახალი არ უწერია, იმიტომ რომ სავარაუდოდ ბევრი უცბად გაჩნდება საღამოსკენ, მაგრამ მაშინ 36 ახალი შემთხვევა აქვს ჩინეთს, ანუ 80,000 თითქმის 91,000-დან 36 ახალი შემთხვევა აშკარაა, რომ რაღაცა ლოკალიზდა. ხო და ამიტომ ვერ ვიტყვი ზუსტად როგორი მოდელი შეიძლება განვითარდეს საქართველოში, მაგრამ შეგვიძლია ძალიან უხეშად ვთქვათ, რომ თუ რაღაც ჩინური მოდელით განვითარდა პროპორციულად საქართველოს პოპულაციის გათვალისწინებით მოსახლეობის რა შეიძლება მოხდეს აქ იტალიის ხმართა დაიფაროს და კორეის შემთხვევაში, ხო? პრინციპში კარგი შემთხვევა არის
კორეა და ჩინეთი კორეა კარგი შემთხვევა იმითაც არის რომ ძალიან სწრაფად მიხედეს და ძალიან სწრაფად გადაიარეს პიკი საოცრად სწრაფად განსხვავებით ჩინეთიდან რომელსაც ხანდახან რაღაც საოცარი წარმატების შემთხვევა და პრეცედენტად ასახელებდა მე არ ვეთანხმები მაგას იმიტომ რომ ჩინელმა ძალიან ცუდი რაღაც გააკეთეს როცა თავიდან მიჩქვალმა სწადეს მაგაზეც მინდა რომ კითხო თუ დაკვირვებული ხარ ჩინეთმა როგორ მოახერხა ეს ანუ ძალიან ბევრგან წავიკითხე რომ ეს რაღაცა ანუ რომ არა ჩინეთი რომ არა კომუნისტური რეჟიმი და ის დამოკიდებულება ხო მე ინტერესებს შენი აზრი როგორ შეიძლება 11 მილიონი ადამიანის ფაქტურად იზოლირება ხო და ფაქტია რომ პრინციპში შეიძლება ესეთი დრაკონული რაღაცით გააკეთო რა თქმა უნდა ალბათ მეორე ექსტრემი ამის არის ჩრდილოეთ კორეა საერთოდ ამბობენ რომ იმას საერთოდ პირდაპირ წვავენ ხურატან და ეს ხუნახურეთ მაგრამ სამხრეთ კორეა მეორე მხრივ რომელიც დემოკრატია მოგეხსენებათ ძალიან კარგი кейსია რომ დრაკონული კარანტინების გარეშეც კი ძალიან ფართო ტესტირებით და ხელმისაწვდომებით ტესტირებით გამოვლინებით და კარგი ჯანდაცვის სისტემის გამო რა თქმა უნდა ძალიან სწრაფად მიაღწიეს შემცირებას დაინფიცირებულების და ძალიან დაბალი სიკვდილიანობა აქვთ ხო მაგრამ თუ ვთქვათ რაღაც ჩინურ მაგრამ ციფრების თვალსაზრისით პრინციპი ჩინეთი შეიძლება ითქვას რომ უკვე გადავლილია კორეა შეიძლება ითქვას რომ გადავლილია მასე თუ შევხედოთ თქვა ჩინეთის პროპორციას თუ ავიღებთ მაშინ საქართველოში რაც არის ფაქტობრივად არის ის რომ სადაც 150,000 ადამიანზე ერთი დაინფიცირებული ყავთ აი მე მაგ მილიონებზე აქ ნახე აქ თვითონ იმაში წერია რამდენ ხო თითოეულ ქვეყნის მოსახლეობაზე მილიონზე რამდენი ადამიანი ყავს დაინფიცირებული იტალიაც ყავს 409 მილიონზე და ჩინეთს ყავს 56 ანუ ფაქტობრივად 8-ჯერ ნაკლებია ეს უკვე დაინფიცირებული მაგრამ თქვა იმის გამო რომ ეს კიდე რაღაცა მრუდიჯერ ასე ვთქვათ ბოლომდე ნოლამდე არის ჩამოყვანილი ჩავთვალოთ რომ კიდე რაღაც დღეს თუ რაღაც 100,000-მდე ყავთ დაინფიცირებული შეიძლება 120-ით დაამთავრონ ეს ამბავი თუ ისე და ისე მეორე ტალღა არ იქნა ახლა ის არ ვიცით და მაშინ დაახლოებით ფაქტობრივად 100-დან 150,000 ადამიანზე ერთი დაინფიცირებული ეს ქართულ გადმოსახედში რო გადმოვიტანოთ ესა მაშინ გამოდის რომ რაღაც ჩვენთან შეიძლება იყოს 10-ობით დაინფიცირებული ადამიანი შეიძლება იყოს უარეს შემთხვევაში რაღაც 300-400 თუ ესე განვითარდა მაგრამ სულ არ აუცილებლად რომ ესე განვითარდეს შეიძლება სამწუხაროდ არსებობს ალბათობა იმის რომ ესე განვითარდეს როგორც იტალიაში სადაც ჩვენ გვაქვს შემთხვევა როცა 1500 ადამიანზე დაახლოებით რაც ესე გამოდის მე მგონი თუ 2000 ადამიანზე რა ვიცი 60 მილიონი ქვეყანაა ხო და არის გამოდის რომ იტალიის სტატისტიკა ჩვენზე რომ გადავაზოგადოთ ხო ჩვენთან უნდა იყოს 1200 დაინფიცირებული ესე ყველაზე უარესი შემთხვევა რაც კი შეიძლება საქართველოს რო ავიღოთ იტალიასთან პარალელში საქართველოსთვის ეს ამდენს ნიშნავს ხო მაგრამ ისე და ისე იტალიასთან ცოტა რთულია მაგ იმის იმიტომ რომ იტალიის გლუვის იმის მრუდის ფორმა არ ვიცი ჯერ კიდევ იზრდება კორეის და ჩინეთის შემთხვევაში შეგვიძლია რაღაც დაშვებებით და რაღაც უხეში ანალიზით ვთქვათ რომ ფორმა აქვს რაღაც იმას ისევ და ისევ იმდაშვებით რომ მეორე ტალღა არ ექნება ხო მაგრამ იტალიის შემთხვევაში ვიცი რომ იზრდება მაგრამ პიკი სად არის ჯერ არ ვიცით ამიტომ იტალიის შემთხვევა მართლა კატასტროფულად ფურთულია ვიდრე ყველა სხვა შემთხვევა შედარებაც კი არ არის მაგრამ ყველა შემთხვევაში ლაპარაკია რომ რაღაც ყველაზე უარეს შემთხვევებში ჩვენ შეიძლება გვყავდეს სამწუხაროდ 1000-ები, დაბალი 1000-ები ასე თქვა დაინფიცირებული. მაშინ რაც სერგომ თქვა, ეგ სამედიცინო კეფესტი გვეყოფა. უნდა გვეყოს. უნდა გვეყოს კი, უნდა გვეყოს და ასევე რაღაც სიკვდილიანობის კოეფიციენტი ძალიან განსხვავებულია და მე როგორც ხვდები ეგ უნდა ვკითხო მე რატო არის ეს ამბავი მე როგორც ვიცი ასევე დროში სად არის ეს ეპიდემია კონკრეტულად იმ რეგიონში ამაზეც არის დამოკიდებული უარესდება მე ხო მაგრამ ნუ კორეის შემთხვევაში 1%-ის ქვემოთ არის და იტალიის შემთხვევაში 7-8% უკვე და რადგან იზრდება მე დროსთან ერთად ალბათ შეიძლება 10-15% დაამთავროს სიკვდილიანობის იტალიამ ეს რაღაც კატასტროფაა ხო მაგრამ ნუ აი კარგ შემთხვევაში სამწუხაროდ შეიძლება თუ ვთქვათ
ეჭვება რომ ჩვენ გვეყოლება უკვე ასიმპტომური დაინფიცირებულების საკმაო რაოდენობა, ამიტომ შემთხვევების რაოდენობა გაიზრდება, რა თქმა უნდა. მაგრამ არ მგონია რომ რაღაც ისეთი ძანძრელი ხა ციფრებში გამოხატო ეს ყველაფერი. ციფრებში, მოდით სერგოს კითხავთ ციფრებთან დაკავშირებით, აი ესეთი განსხვავება რამ შეიძლება გამოიწვიოს. ანუ როგორც ახლა გიგა ამბობს, თუმცა მე ბევრი წავიკითხე რა მიზეზებმა შეიძლება განაპირობოს იქ რომ მაგალითად ჩინეთში თქვა 100-იანი ადამიანების უდიდესი ნაწილი მწეველი იყო, ამერიკაში ისინი არიან ჭარბწონიანები და თქვა აი ესეთი ფაქტორები ამაზე მოქმედებს. მაგრამ უზარმაზარი განსხვავება ნამდვილად იტალიის ციფრებს, სამხრეთ კორეისა და განსაკუთრებით გერმანიის, სადაც გერმანიაში ამ წამს არის 6600 ადამიანი იდენტიფიცირებული, ანუ ტესტირებული პოზიტიურად და 13 ადამიანი არის გარდაცვლილი ჯერჯერობით საბედნიეროდ მხოლოდ, რაც არის 1%-ზე ბევრად ნაკლები. ანუ ესე იგი ფაქტობრივად რანაირად შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რომ კი გასაგებია რომ 24000-ია იქ და გერმანიაში არის 6.5, მაგრამ აი ასეთი უზარმაზარ განსხვავებებს, მათ შორის კორეაში თითქმის 1%, ხო? რა შეიძლება იწოდეს სერგო, როგორც თქვა ჯანდაცვის სპეციალისტს, რა პასუხები გაქვთ მაგაზე? ხო, ეს განსხვავება ნამდვილად არის, ეხლა რო ავიღოთ ზოგადი სიკვდილიანობა მთელ მსოფლიოში, რო ავიღოთ არსებული შემთხვევების დადასტურებულიდან თქვა რამდენი გარდაიცვალა, ეს არის დაახლოებით 3.6-3.7%. მსოფლიოში. მათ შორის ჩინეთშიც დაახლოებით ესეა. კორეაში არის 0.7%, ანუ თითქმის რამდენი გამოდის, ხო? 7-8-ჯერ ნაკლები შემთხვევა, ანუ სიკვდილიანობის. იტალიაში იგი გამას უკვე 7-8%-მდე ადის და ყოველდღიურად შეიძლება იცვლება და პირიქით გაიზარდოს. გერმანიაში ნაკლებია, როგორც სასწაულად ნაკლებია. გერმანია დავთვალე, რომ ყველაზე დაბალი სიკვდილიანობა ჯერჯერობით, თუმცა სტრატეგია ჰქონდათ მაგათ. თუმცა ჯერჯერობით იზრდება რიცხვი და ანუ საბოლოო რიცხვზე ასე ვთქვათ, ვერ დავსვამ. მაგრამ რაზე მეტყველებს ეს? ახლა აი კორეის სტრატეგია ავიღოთ, დასწყიში ახსენეს შენ სხვათა შორის და გიგამაც თქვა ძალიან კარგად, რომ ძალიან მიუდგნენ თავიდანვე ასე ვთქვათ, როგორ თქვა, ჭყალებში ისტერიულად, რომ აი დატესტეს რაც შეიძლება მეტი ადამიანი, არ დაელოდნენ რომ აი ახლა მოდი დაველოდოთ 100 იქნება 500 თუ 1000 და ძალიან ბევრი გამოავლინეს ზუსტად ამ ტესტირებით და სწრაფმა გამოვლენამ აი ჩვენ რაზეც ვისაუბრეთ, ხო? სწრაფად გამოავლინეს. მოდი ჩავთვალოთ, სწრაფად გამოვლენა რა შვება სტრატეგია, რომელიც მე რა ლოგიკური კავშირია ამ სიკვდილიანობის სინთეზს და სწრაფად გამოვლენას, ანუ რატოა ხო მნიშვნელოვანი სწრაფად გამოვლენა, იმიტომ რომ ვიცით ვინ არის ხო, ვინ არიან, ასე ვთქვათ, მეტნაკლებად, ხო, ხა იქ რაღაც შეიძლება გაიპაროს, მაგრამ მეტნაკლებად ვინ არიან, ხო? ნიშნავს სწრაფ კურნალობის დაწყებას, იზოლაცია, ზედამხედველობას, ანუ ჯერჯერობით ნაკლებად გადადებს ეს ადამიანი, ხო, იმის მიხედვით, სიმძიმის მიხედვით შეიძლება ის იყოს სახლში იზოლაციაში, სადღაც საავადმყოფოში, კარანტინში თუ სხვაგან, მაგრამ გადაცემის შანსი მცირდება, ანუ ამ ჯარს წვიტავთ მეტნაკლებად, შესაბამისად ნაკლები кейსები გაქვს, ნაკლები შემთხვევები გაქვს, ნაკლები გართულება გაქვს, ნაკლები სიკვდილიანობა გაქვს. ეს ერთი. მეორე, ადამიანებზე მიდის ზედამხედველობა და აღარ მიდის, ასე ვთქვათ, გართულებამდე საქმე, ხო? ან ნაკლები შემთხვევა მიდის გართულებამდე, იმიტომ რომ არ გაგეპარება ის კრიტიკული მომენტი, როდესაც შეიძლება უკვე ადამიანს ვეღარ უშველო, ხო? იგივე რა არის ამის ყველაზე დიდი გართულება, ეს არის ფილტვების ანთება, ხო? პნევმონია, ორმხრივი ხშირად, რომელიც ვთქვათ, ძალიან ის ვთქვათ, ფატალურად მთავრდება. მართლა მაინტერესებს, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ უბრალოდ სახში წოლა კი არ არის თქვათ მნიშვნელოვანი, არამედ აი ზუსტად იმ ინტენსიური თერაპიის კურსის გავლა, რომ დაიზღვიო გართულება. ინტენსიური თერაპია ყველას არ ჭირდება. ხო, მაგას კითხო, ანუ რატო არის მეთქი ეს ვერ დავიხნახე ლოგიკური კავშირი. გამოვავლინე აიქაც და აკვირდები შენ ამ ადამიანს, ანუ ჯერჯერობით როდესაც იცი რომ ხარ თქვათ მატარებელი, ელემენტარულად ახლა გასაგებია რომ ვიღაცა არის ახლა ის სოციალურად არაადეკვატური და შეიძლება არ დაემორჩილოს, მაგრამ ადამიანების უმეტესობა მაინც სოციალურად ადეკვატურები ვართ და შესაბამისად ბოლო-ბოლო გვინდა რომ ჩვენი ოჯახის წევრები დავიცვათ და უბრალოდ არ გაავრცელებ ამ დაავადებას არიული ხალხმრავალ ადგილებში და ანუ ერთი რომ იზოლაცია ხდება მეტნაკლებად ამათ, ანუ გავრცელება აღარ ხდება ამ შემთხვევების, ანუ ბევრს გამოავლენ, შესაბამისად ბევრს მენეჯმენტს გააკეთებ კონკრეტული ასე ვთქვათ შემთხვევების და მით უმეტეს ზედამხედველობის ქვეშ იქნება ვთქვათ, იქნება ეს ოჯახის ექიმი, იქნება ეს ამბულატორია, იქნება
იქნება ეს ვთქვათ ჰოსპიტალი თუ ეს დაგჭირდა და შესაბამისად არ გაგეპარება გართულება და ასე შემდეგ, ხო? იმიტომ რომ შეიძლება ჩვეულებრივ წავიდეს არაფერი, როგორც აი ჩვეულებრივი გრიპის შემთხვევაში და თავისით გაიაროს და არაფერი დამატებით არ დაგჭირდეს, შეიძლება სიმპტომური მკურნალობა დაგჭირდეს, შეიძლება უფრო ვთქვათ, როგორც ახსენე, ინტენსიური თერაპიის ვთქვათ პალატაში. ანუ მენეჯმენტი ამის გაადვილებულია, შემთხვევების გადაცემა შემცირებულია და ეს რასაკვირველია სიკვდილიანობის ნაკლებობას იწვევს. ხო, მაგრამ მაინც ეს ჩემთვის ეს როგორ ადამიანურად მიხოთ რომ რაღაც სპეციალისტობაზე არ ვდებ, ძალიან დიდი კითხვის ნიშანია მაინც აი ასეთი უზარმაზარი განსხვავება. არა, მან ერთ რამეს დავამატებ, ხო, მესმის შენი ეს მეც მაქვს, ანუ მარტო ამას არ უკავშირდება. ხო, მარტო რაღაცა სხვა რაღაცა არა, უბრალოდ ჩვენ ახლა ტესტირებაზე ვსაუბრობდით და ეს რატოა კარგი ამას, მაგრამ ტესტირების გარდა აი გიგა მახსენა რომ ჯანდაცვის სისტემის მზადყოფნა, ხო? მარტო ის არ არის, კი ბატონო, გამოვავლინე, მაგრამ მე თუ არ მიმარგა ჯანდაცვის სისტემა ან მენეჯმენტურად არ მაქვს აწყობილი ისე რომ თქვა ეფექტურად, ხო? მარტო გამოვლენა არის ამს. ანუ ეს მოდის, ასე ვთქვათ, მეორე, ასე ვთქვათ, შემადგენელი ნაწილია, რომ რამდენად მზაობა გაქვს შენ ჯანდაცვის სისტემის, ხო? კი ბატონო, გამოვავლინე, მაგრამ გამოვავლინე 1000 კაცი იქიდან პირობითად 100 სჭირდება ჰოსპიტალიზაცია, მაქვს მე მზად ეს ადგილები, აღჭურვილია ეს ადგილები, ერაზეც ვსაუბრობდით. ექიმები, ექთნები მყავს შესაბამისი კვალიფიკაციის დატრენინგებული ბევრი, იმიტომ რომ ახლა ყველა ინფექციონისტი არ არის, ხო? 100-ზე ცოტა მეტი ინფექციონისტი გვყავს სერტიფიცირებული ქვეყანაში, რომელიც თქვათ თუ ესეთი სცენარი განვითარდა არ ეყოფ, ამიტომ საჭიროა სხვა ექიმების გადამზადება, სასწრაფოდ ეს, რომელიც სხვა შორის ახლა შეიძლება არ ინტენსიური თერაპევტი ინფექციონისტიც არ ჭირდება, იმ სპეციალური სხვა ტიპის ადამიანები მართავენ, ხო, ანუ ინფექციონისტი. კი, მაგრამ ახ არის რაღაცა დეტალები, თქვათ იგივე ინფექციური პაციენტის მართვის, თქვათ რომ იგივე გადაცემის შემთხვევაში, თქვათ აღჭურვილობის და ასე შემდეგ არის დეტალები, რომელსაც ჭირდება. ამას არ ჭირდება ახლა რა თქმა უნდა ერთკვირიანი და ერთთვიანი გადამზადება, მაგრამ ეს ჭირდება. ანუ მეორე არის გარდა ტესტირებისა მზადყოფნა ჯანდაცვის სისტემის. ჯანდაცვის სისტემის კადრები, ხო, კვალიფიციური ექთნები, ექიმები, სამედიცინო პერსონალი. და აბსოლუტურად ვიზიარებ შენ სკეპსის ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ჯერჯერობით ახლა აი მათ შორის სანდო ჟურნალებში, სტატიებში, წყაროებში, მათ შორის სანდო სპეციალისტების და მსოფლიო მნიშვნელობის, ვთქვათ, ხშირად წერენ, მაგრამ აი მითიც დავიწყეთ, ყოველ დღე ეს იცვლება. ანუ მტკიცებულებები ჯერჯერობით აგროვილი არ არის იმდენი რომ შეთანხმებულები არიან მინიმუმ რომ აი ეს კი აი ეს რომ ჩაივლის ყველაფერი აი მე იქნება ანალიზის საშუალება და ეხლა ყველაფერი აი ესეთი ongoing ხდება და ძალიან ძნელია ხშირად აი კონკრეტულად გადაჭრით თქვა რომ აი ეს ამის ბრალი იყო ეს რაღაცა ამის ბრალი ამიტომ ჩვენ მაინც რაღაცა აი ეს ამშენები როგორ არის ქართულად აი ამ დაშვებებს მივყვებით ხო თუმცა ფაქტია რომ ტესტირება და ლოგიკურია რომ რაც ხელმისაწვდომია და კარგია მით უმეტეს ხო გამოვლენა რაც ადრეა ხო ყველა დაავადების შემთხვევაში ეს არ არის ხო რაც ადრე გამოავლენ უკეთესად უშველი სისტემა თუ მზად ყოფნაში გაქვს უშველი სპეციალისტები თუ ყავს სათანადო რაოდენობის უშველი და ამ შემდეგ იგივე იტალიაში ხა ხო არის დეფიციტი საწოლების ჰოსპიტალური ადგილების სპეციალისტების და ამ შემდეგ კაი მოდი ახლა გიგასთან გადავალთ, ანუ იმ საკითხზე რაც ყველაზე მეტად მე მაინტერესებს, როგორი უნდა იყოს თავრობების, ასე ვთქვათ, პასუხი, რომელიც ჯანდაცვას არ შეეხება. მე რამდენადაც მესმის, ანუ იმდენად მარტივია ადამიანურ დონეზე ინფორმირება, რა უნდა გააკეთოს ნორმალურმა მოქალაქემ, ერთი წამით დავივიწყოთ გიჟები, ერთი წამით დავივიწყოთ აი ის ასოციალური ადამიანები, რომელიც არაფერს არ ექვემდებარებიან, ეს გვერდზე გადავდოთ, ესეთი მაინც მგონია რომ ძალიან დიდი უმცირესობაა. მაგრამ მთავრობების რესპონსი ან პასუხი მსგავსი ტიპის რეაქციაზე. აი უბრალოდ რო წარმოვიდგინოთ, რატო ვკითხულობ ამას რა. 2009-2010 წლებში, როდესაც იყო ეგრეთ წოდებული ღორის გრიპი H1N1 დღეს მაგალითად არის შეფასებული რომ დაახლოებით 220,000 ადამიანი ემსხვერპლა კონკრეტულად ამ იმას რა ქვია პანდემიას. მათ შორის 12,000-ზე მეტი ადამიანი გარდაიცვალა ამით ამერიკაში და აი ახლა ეს მოლოდინი, მაგალითად მე ვერ შევადარებ 2009-2010 წლის რეაქციას, პოლიტიკურ რეაქციას, მოკლედ დღევანდელ პოლიტიკურ რეაქციასთან. მაშინ როდესაც ის პანდემია ადამიანების სიცოცხლის რაოდენობის თვალსაზრისით
დღეს რასაც ხედავთ, რა თქმა უნდა შეიძლება ყველაფერი შეიცვალოს, შეიძლება ის უფრო ძიმე აღმოჩნდეს და ბევრი ადამიანი დაიღუპოს, მაგრამ დღესდღეობით რაც ვიცით, ყოველ შემთხვევაში იქ სადაც გადაიარა და ასე შემდეგ, სადღაც 7000 ადამიანი არის გარდაცვლილი ამ ავადმყოფობის შედეგად. ხომ არ ფიქრობ, რომ რაღაცა თვალსაზრისით გადაჭარბებული რეაქცია აქვს, მათ შორის მთავრობებს და ეს შეიძლება არ ვიცი, სხვა ფაქტორებს უკავშირდებოდეს გარდაჯანდაცვის გიგა. ნუ რაღაცას უკავშირდება. ერთი რომ ზოგადად მთავრობებს მიდრეკილება ექნებათ გადაჭარბებული რეაქციისა ამ სიტუაციაში, იმიტომ რომ მოკლე ვადაში მაგათვის რეაქციის დაკლება გასულიყო კატასტროფულია, ვიდრე რაც მათი აზრით მოკლე ვადაში ჯარიმის გადახდას მოუწევთ მათ თუ ზედმეტი რეაქცია გააკეთა. ამიტომ მათი ბაიას როგორ მიკერძეობლობა იქითკენ არის რომ უფრო გადაჭარბებული რეაქცია გააკეთონ, იმიტომ რომ პრესია აქვს დემოკრატიაში, უბრალოდ ცხოვრება ლაპარაკი, დემოკრატიებზე ვლაპარაკობ. უფრო დიდი პრესია აქვს, რომ რაც შეიძლება კაცრი და რაც შეიძლება გადამჭრელი ზომები მიიღონ და პოპულარულია ფაქტიურად ესეთი გადამჭრელი ზომები და ესეთი ლამის დრაკონული მეთოდები პოპულარულია ამორჩევლების თვალში, ამიტომ ისინი პასუხობენ ამ მოთხოვნას ფაქტიურად და მიდრეკილება აქვთ მაგისკენ. გარდა ამისა, აი ამ ანალიზში რა უნდა გაკეთდეს ძალიან ცოტა ხმა ისმის იმაზე, რომ ყველაფერ აი ამ ზომებს, ასე ვთქვათ, შემზღუდველ ზომებს პოტენციალურად ეს ხეირი რომ სიცოცხლე შეიძლება გადარჩეს, რაღაც რაოდენობის სიცოცხლეები, მაგრამ ამავე დროს აქვს კიდევ რაღაც გრძელვადიანი გავლენა ეკონომიკაზე, რომელიც ასევე სინამდვილეში შეიძლება დათვლად რაღაც სვერფლში გადაიყვანო. და ამაზე, იმიტომ რომ აი ეს პანდემიური სიტუაცია, იმიტომ რომ კატასტროფული სიტუაცია, იმიტომ რომ კრიზისის სიტუაცია, ამაზე არავინ არ ლაპარაკობს და რაღაც თვალსაზრისით ეს გასაგებია, რომ ყველა არის მოტივირებული მოკლევადიანი ზომებით, ამიტომ მიდრეკილება ბუნებრივად იქნება აი მაგისკენ, რაც შეიძლება შევზღუდოთ და შევამციროთ ეს გავლენა. კიდე რაღაც ჩაგირთავ მაშინ. აი წერან რომ ლაპარაკობდით, რომ იმის გამო რომ ჯერჯერობით ბევრი რამე არ ვიცით. ანუ ამ კონკრეტული ვირუსის მეორე მაგის თქმათ მინდოდა ზუსტად მეორე ზუსტად ეგ არის რომ სინამდვილეში არ ვიცით მე ხა ზუსტად დეტალები არ მახსოვს ღორის გრიპის განვითარების და ფრინველის გრიპის განვითარების და ასე შემდეგ, მაგრამ რატომაც მახსოვს რომ უფრო პროგნოზირებადობის რაღაც უფრო მაღალი ხარისხის სწრაფად საიდანღაც არ ვარ სპეციალისტი ეს მაგ საქმეში, მაგრამ უკვე ვიცოდით დაახლოებით როგორ შეიძლება განვითარებულიყო ღორის გრიპი. ძლიერი პანდემია იყო, მაგრამ ვხედავდით რა დარტყმა შეიძლება ყოფილიყო ეს მსოფლიოში. აი აქ კიდე ყველაფერი არის ისევ და ისევ მეორდება, მაგრამ იტალიაზე ყველაფერი ჩამოკიდებული რო იტყვიან. აი იტალიის შემთხვევა მოგცემს შედარებით სრულ სურათს, როგორც კი დავინახავთ ფორმას თუ იტალიაში როგორ ფორმას მიიღებს ეს ეპიდემია, მე მგონი გაცილებით უფრო მეტი პროგნოზირებადობა გვექნება. გაცილებით და იმ წუთას შედარებით მე მგონი ფსიქოლოგიური სენტიმენტით შეიცვლება და მე მართალია ამას ასევე უყურებ ფინანსური ბაზრების კუთხიდან, აი ველოდები იტალიის შემთხვევაში და მგონია რომ სენტიმენტი ბაზარზე შეიცვლება, იმიტომ რომ მოგეხსენებათ 25%-იანი ვარდნა ინდექსებში და ფსკერი თითქოს არ არის კიდე ქვემოთ მიდის. არც ვიცით წარმოიდგინე. ხო, არც ვიცით, ხო, და არაფერი არ მუშაობს, ეხლა ნუ ფაქტობრივად გამოვიდა ფედერალური რეზერვის ცენტრალური ბანკი ამერიკის და თქვა, რომ 700 მილიარდს ჩაასხავს პირდაპირ QE-ს, რაც თქვია, რაოდენობრივი შემსუბუქება, ასე ვთქვათ, 100 ბეზის პოინტით შეამცირა საბრუნო განაკვეთები და
ბაზარი კიდე 10% დაეცა. ანუ არც დაიჯერა, რომ ეს ზომები რაღაცას აკეთებს. ჩვენც ახლა მაგალითად სანამ შემოვიდოდით, კითხულობდით, ბოლონიუსი იყო ეროვნულმა ბანკმა გამოაცხადა ჩვენთან, რომ რაღაცა გაუმარტივებს სესხების გაცემას იმის რა ქვია, ადამიანებისთვის, ანუ რეგულაციებს შეუსრულებს ჩვენს ბანკებს. ხო, სადავართ. ხო, მაგრამ ანუ ეს გაურკვევლობა არის მე მგონი ყველაფერი რაც და შესაბამისად გაურკვევლობის თავი რო ჩავაყენოთ ხა პოლიტიკოსების ადგილას, გააქვს ეს გაურკვევლობა, გააქვს ისტერიული რეაქცია ამ გაურკვევლობის გამო მოსახლეობისგან, ამომრჩევლისგან და შენ ფიქრობ რომ ახლა ჯანდაბას ოვერრეაქციას გავაკეთებ, ზედმეტ რეაქციას გავაკეთებ, მაინც მოწონს ამ ხალხს ეს, მაინც ამას ითხოვს ჩემგან, ხო და ღმერთ მაგას რომ დავაკლო რეაქცია და მე ამან ვიღაც მოუკვდეს რაღაც გაცილებით პოლიტიკურად დამაზიანოს პრობლემა. ანუ მიკერძოება არის იქითკენ, რომ უფრო ასე ვთქვათ, გიგა, შეიძლება საუბრობთ ძირითადად დემოკრატიულ ქვეყნებზე, ანუ განვითარებულ ქვეყნებზე, რომლებშიც მათ შორის ცნობილია პოლიტიკური სტიმულები როგორ მუშაობს, ხო? და ჩვენ ჩემი აზრით არ ვიცი რამდენად დემოკრატიაზე ვთანხმდებით, რომ ამ ქვეყანაში დემოკრატიაა, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში იმაზე მაინც ვთანხმდებით, რომ ჩვენ რეალურად 10-ჯერ ღარიბები ვართ, ვიდრე ევროკავშირი საშუალოდ, ხო? სადაც ეს ძვინვარებს და ჩინეთიც მიუხედავად იმისა, რომ ჩვენზე 2.5-ჯერ მდიდარია საშუალოდ, სადაც ესე პანდემია იყო, კონკრეტულად ის ქალაქი და ის რეგიონი ჩვენზე ზუსტად არ ვიცი, მაგრამ მე მგონი 4-ჯერ 5-ჯერ მდიდარია ის კონკრეტული. შესაბამისად, აქვს თუ არა შენი აზრით მნიშვნელობა რეაქციას მთავრობის თუ როგორ ქვეყანაში აკეთებს ამ რეაქციას. ეს არის საქართველოს მსგავსი ქვეყანა, რომელიც შეიძლება იყოს აი აფრიკული ან რაღაცა აზიური ისეთი განუვითარებელი ქვეყნების მასშტაბის თავისი ეკონომიკური შესაძლებლობებით, თუ ეს შეიძლება იყოს არის გერმანია, ან ჩეხეთი, ან იტალია. კი, აქვს რა თქმა უნდა რაღაც ნიუანსები არსებობს, მაგრამ ჩინეთშიც წარმატების ჩვენება მაგალითად ჩინეთი ხა დემოკრატია არ არის ვიცით ხო? წარმატების ჩვენება ამ ეპიდემიასთან გამკლავების თვალსაზრისით, პროპაგანდისტული თვალსაზრისით, ამას ძალიან დიდი ღირებულება ჰქონდა კომუნისტური პარტიისთვის და დემოკრატიებში კიდე საარჩევნო ღირებულება აქვს და არ აქვს მნიშვნელობა სინამდვილეში რის გამო არის რა არის мотиваცია სინამდვილეში ორივე შემთხვევაში დიქტატურებშიც და დემოკრატიებშიც აი ეს რომ ზრუნველი თავრობა თუ კომუნისტური პარტია შემთხვევაში ამას მიხედავს და ხალხის უსაფრთხოებას უზრუნველყოფს ძალიან პოპულარულია. ეს იგივეა რომ თავრობას როგორც უყურებ, ხო, ძიძას რომელმაც რაღაც კონკრეტულ შემთხვევაში უნდა მოგხედოს და სხვათაშორის მე ეგეც მაკვირვებს რომ აი მაგალითად ჩინეთის შემთხვევაში ძალიან გასაგებია, ანუ თვითონ მთელი საზოგადოებაა ასე აწყობილი. თან მეცინება ხოლმე რომ ახსენდება მე-20 საუკუნეში სადღაც 100 მილიონიანამდე ადამიანი მოკლეს ამ ქვეყანაში და ეხლა როგორ ნერვიულობენ იგივე პარტია, რომელიც არ შეცვლილა, როგორ ნერვიულობს რაღაცა ვირუსთან ბრძოლაზე. და მგონია რომ ყველაზე დიდი ამ ყველაფერში არის ზუსტად ის პროპაგანდის ნაწილი და იტალიასაც ვინ დაეხმარა, ევროკავშირი იმდენად არ დაეხმარა, რამდენად ჩინეთი. ხო, ანუ ძალიან უცნაურია მარტივად რომ შეხედო ამ სიტუაციას. პროპაგანდა არის ალბათ ერთ-ერთი მთავარი სტიმულატორი ხელისუფლებების რეაქციის ამ პრობლემას. განსხვავება ის იყო რომ მაშინ 10 მილიონი ადამიანს რო კლავდა ჩინეთი, სადაც 5-6 წელი ჭირდებოდა კაცობრიობას რომ გაეგო ხალხი და აქ ისერად ხდება ყველაფერი ასე რომ ბუნებრივია რომ მე უკავშირიც არსებობს და ახლა კი არჩევნები რა თქმა უნდა ჩინეთში პროფანაცია სინამდვილეში არ არსებობს, მაგრამ გზნობიარობა ინფორმაციის მიმართ დიდი მადლობა ჩინეთის კომუნისტურ პარტიასაც ძალიან გაფაქიზებულია. საქართველოზე რას ფიქრობ იგივე? ხო, ნუ საქართველოში კი აბსოლუტურად არა იდეალური დემოკრატია გვაქვს ალბათ მაგას ვთანხმდებით, მაგრამ ნუ არჩევნები ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია პოლიტიკურ პროცესში. თუმცა დაძაბული პოლიტიკური სიტუაცია გქონდა და აი უბრალოდ ესე რომ შევხედოთ კონტექსტს რომ შევხედოთ, მანამდე თემა იყო სრულიად პოლიტიკური, მთელ ქვეყანაში მთავარი.
მოლაპარაკებები, ასე შემდეგ, ხელისუფლების რეიტინგი იყო ძალიან დავარდნილი ჩემი აზრით, ყოველ შემთხვევაში იმ პროცესების ფონზე, რაც 20 ივნისის მერე განვითარდა და ჩემი აზრით კორონავირუსი ამ ხელისუფლებისთვის არის მაშველი რგოლი. მე ხელისუფლება მე მგონი მე მგონია რომ ჯერჯერობით ისინი ასე აღიქვავენ. მე მგონი ესე აღიქვავენ ზუსტად და მე მგონი აპირებენ კორონავირუსზე აწყონ საარჩევნო კამპანიას საერთოდ. მე მგონია რომ რაღაც ეხლა შეიძლება ვაზვიადებ და არ ვამბობ რომ ეს კარგი სტრატეგია იქნება მათთვის თუ არა, იმიტომ რომ ეს ცოტა ორლესული ხმალია რომ იტყვიან ხო, იმიტომ რომ ეს არის გარანტირებული რომ ისინი აუცილებლად მოგებული დარჩებიან. გადმოსახედიდან სტატუს კო კარგს არაფერს არ უქადდა მათ, ხო სწორია, რაღაც ეს ნეიტრალური პოლიტიკური პროცესი, მე მგონი თვითონ ხდებოდნენ რომ ცუდ შედეგს დაუდებდა არჩევნებამდე და მე მგონი ახლა ბაუჭებიან რაღაცას, რა ვიცი, არ გამოგვირდება რომ რაღაც ჩვენ დროის ახალი გმირები ცინიზმის გარშემო ვამბობ და მათ შრომობდა დაფასდეს იქნება ეს ბატონი გამყრელიძე თუ ცერცოდე თუ ვინც არიან, დიდი მადლობა რომ ბევრ შრომობენ ამ სიტუაციაში, მაგრამ არ გამოგვირდება რომ პარტიულ სიაში აღმოსჩნდეთ ქართული ოცნების ცოტა ნახევრად ხუმრობით, მაგრამ ხო მეც ესე მგონია რომ რაღაცნაირად ცოტა მაშველი რგოლივით შეიძლება უყურებენ ამ კრიზისს და ამ ფონზე ეკონომიკური თქვათ ინიციატივები რომელიც თავრობისგან მოისმინე ან ყოველ შემთხვევაში მუსილებს საჯარო სივრცეში მაგას როგორ უყურებს? ხო, მე მგონი ეს არაფერს არ ცulis სინამდვილეში, ბევრი არაფერი არ გაუკეთებიათ, რაღაცა გადავასებულებს, უბრალოდ განვიხილოთ, აი რა ღონისძიებები შეიძლება მარტივად რომ თქვათ, სახელმწიფომ შემოგთავაზოს, თუნდაც დღეს არა, მაგრამ თქვათ უახლოეს პერიოდში. ეხლა მოკლე ვადაში მე არ მჯერა რომ მართლა აქ რაღაცა მექანიზმები არსებობს რომ ძალიან სწრაფად ეს გაკეთდეს რაღაც გარღვევები მე შეიძლება რა თქმა უნდა ვილაპარაკო რატო არ გამოვიყენეთ ის შესაძლებლობა რომ წარსულში ქონდა რატო არ ქონდა ამ ხნის განმავლობაში სწორი ეკონომიკური პოლიტიკა მაგრამ ნუ სადაც ვართ იქ ვართ და დღეიდან რა თქმა უნდა სწორი იქნებოდა ეხლა ვაშკაცური ნაბიჯები და გადასახადების დაწევა და ხარჯების შემცირება, ხო? მაგრამ ნუ ხარჯების შემცირება ხამათი სტილი არ არის მოგეხსენება. პირიქით ყველაფერი აწყობილი ქართული ოცნებების არის რაღაც პოლიტიკური კორუფციის მართლობა. ჩვენ რამე რეკომენდაციები მეცვით თავს არც მგონია რომ ეგ რაღაცა ადეკვატური იქნება. მithumet ეს ეკონომიკური პოლიტიკა რომელიც 8 წლის განმავლობაში ხორცდება, არ მგონია კორონავირუსის გამო რაღაცის თავში რაღაც გარდატეხა მოხდეს. მე სხვა რამეს მეშინია, როგორც ადამიანს, როგორც პოლიტიკოს, ადამიანს როგორც აინტერესებს ამ ქვეყანაში რაღაც საზოგადოებრივი ცხოვრება. ეს შეზღუდვები, ეკონომიკური შეზღუდვები, მათ შორის პანიკის მასშტაბი, რომლებსაც რაღაცად ჩემი აზრით ვთესავთ. რა გავლენას მოახდენს მათ შორის აი გადასახადებს არ შეამცირებენ, ხო? ხო შეიძლება რომ ჩვენ თვითონ არ ვიცით წინასაუბრიდან გამომდინარე რამდენი თვე გაგრძელდება მსგავსი ამბავი. ჩვენ თვითონ მოვიწყოთ ისეთი მდგომარეობა, როდესაც კორონავირუსი იქნება ყველაზე ნაკლები პრობლემა, იმ პრობლემების ფონზე, რომელიც შეიძლება ამ ქვეყანაში თვეების განმავლობაში თუ აი ასე გავაგრძელეთ და ამას არ შევხედეთ უფრო საღიაზრის თვალსაზრისით, კონკრეტულად აი ის არ ვაკეთეთ, რაც ზუსტად ვიცით რომ მუშაობს. კონკრეტულ ადამიანებს არ მომკურნალეთ, არ აღმოვაჩინეთ რაღაცა, მაგრამ ამავე დროს შეზღუდეთ მიმოსვლა. ამ დროს რაღაცა კი მე მესმის რომ თავშეყრის ადგილებზე სრულად რაციონალურია რომ ერთად არ გავიდეთ და ერთმანეთს არაფერი არ გადავდოთ, მაგრამ რაღაცნაირად ქვეყნის მთლიანობაში ქვეყანაში ცხოვრება გაგრძელდეს ნორმალურ კალაპოტში. ანუ მთელი ჩემი ასე ვთქვათ ამოსავალი არის რომ მოდი გავაგრძელოთ ცხოვრება ნორმალურ კალაპოტში იმ სიფრთხილეების დაცვით რაც საღი აზრის ფარგლებში ჯდება. ანუ აი ამაზე როგორი წარმოდგენა გაქვს, აი თქვათ როგორი მოქმედებს ეკონომიკაზე ეს ისტერია. გეთახმები. ანუ ეკონომიკაზე დარტყმა იქნება, უკვე არის ფაქტია, საკმაოდ ძლიერი დარტყმა. აი რამე ხო არ ვიცით. ხო არ ვიცით, ახლა მაგალითად აი ისევ ჩინეთს უნდა დავუბრუნდეთ. ჩინეთმა ხო 2 თვის იანვარ-თებერვლის რა ქვია ინდუსტრიული წარმოების ციფრები დადო 20-25%-იანი ვარდნა ინდუსტრიულ წარმოებაში სერვისების დარგში
და ვთქვათ, რომ ჩავთვალოთ, რომ ეხლა ჩინეთი აი ჩათვალა, რომ გაუსწორდა უკვე და გაუმკლავდა კრიზისს და ავიდა სასწრაფოდ ავიდა იმ სიმძლავრეებზე, რომელიც ჰქონდა თქვა კრიზისამდე, ხო, რაღაც აი ერთ თვეში ქარხნებმა დაიწყეს ისეთი სიმძლავრით მუშაობა, როგორც და მერე ვთქვა, ჩვეულებრივი დინამიკით გააგრძელა ასე ვთქვათ, ზრდა ეკონომიკამ. აი ეს ორთვიანი დარტყმა, პირველ ამ წლის ორთვიანი დარტყმა ნიშნავს, რომ ჩინეთში ზრდა არ იქნება, ან იქნება 2%. პროგნოზირებული 5-6%-დან, ხო? ხო, პროგნოზირებული 5-6-7%, რომ ჩინეთისთვის ითვლებოდა დაბლად, ასე ვთქვათ, გვახსოვს, რომ 9-ს უთხოვდა ხოლმე ჩინეთი და ბოლო პერიოდში 5-6 ეკვნა, ხო და აი ამისგან აი ამას მივიღეთ. ეხლა თუ რაღაც დაახლოებით სერვისში ციფრები ძალიან დიდად არ განსხვავდება, ხო ჩვენთან რაღაც 5%-იანი ზრდაზე იყო ლაპარაკი. ფაქტურად თუ ესეთივე დარტყმა გვექნა ორთვიანი ღრმა დარტყმა და დიდი დაშვება ისევ რომ უცებ ამოვქოქავთ მე ყველაფერს, იმიტომ რომ ესე მარტივად არ არის. ალბათ იმაშიც არ გვეპარება, ეჭვრო ჩინელები პროსტრაბად ამოვქოქავენ რაღაცებს, ვიდრე ჩვენ ამოვქოქავთ, ხო? ანუ ლაპარაკი იმაზეა, რომ რეცესია ძალიან რეალისტურია, თუ ესე შევხედავთ რეცესიას როგორც წლის მთლიანში და პროდუქტის ვარდნას, ხო? ძალიან რეალისტურია საქართველოში და აქ ლაპარაკი რომ ყოველ პროცენტის ადამიანებს რო გააგებინა, აი მაგალითად ვინც ჩვენ გვისმენს, აი რეცესია, ნუ ჩვენ გვესმის რა არის რეცესია, მაგრამ აი ადამიანების ცხოვრებაზე საქართველოში არა ზოგადად აი ეს რას ნიშნავს? ეს სიცოცხლეებს ხო ასევე შეგვიძლია გადავთარგმნოთ? კი, სხვა ჩვენს მაგალითად ბოდიში გიგა, ჩვენ რო აი მარტო იმის გამო, რომ ჩვენ ევროკავშირზე 10-ჯერ ღარიბები ვართ. ეს იმას ნიშნავს, რომ აი იცოდნენ ადამიანებმა, საშუალო ქართველი 10 წლით ნაკლებს ცხოვრობს, აი ამ ცხოვრების სტანდარტის გამო, ვიდრე ცხოვრობენ ზუსტადაც ევროკავშირის ქვეყნების მოქალაქეები. ანუ ჩვენი ანუ ესეც ხო დაკარგული სიცოცხლეა. რა მნიშვნელობა კორონა მომკლავს, ცუდი ჭამა მომკლავს, რაღაც უხარისხო ჯანდაცვა მომკლავს, გაუნათლებლობა და შეცდომები, თუ რაღაც. იგივე მაგალითად ჩინეთში იქამდე კრიზისამდე იყო 5.2% უმუშევრობა და ამხდარა 6.2%-ზე. ანუ 10% დაემატა უმუშევრობის. ხო, ფაქტობრივად 20%-იანი ზრდა არის უმუშევრობის კოეფიციენტში. საქართველოში არის სადაც 220,000 უმუშევარი. ნუ ეს უცნაური სტატისტიკით რომ. ხო, ნუ თუნდაც იმ ოფიციალური სტატისტიკით, ხო? ოფიციალური სტატისტიკით, ხო, ფაქტობრივად ვამბობთ, სადაც შეიძლება 30-40,000 ახალი უმუშევარი მივიღოთ ამის ყველაფრის შედეგად. და სამუშაოს დაკარგვა არსებობს ეს კვლევები, რომელიც შეგვიძლია ნახო ადამიანისთვის და მის ოჯახისთვის რას ნიშნავს სამუშაოს დაკარგვა, სტრესის თვალსაზრისით, იმის თვალსაზრისით, რომ ხელმწვდომა ჯანდაცვაზე უარესდება, ის რომ ვერაგროვებს იმის რომ შვილს მიცეს მე უკეთესი განათლება, რომელიც ასევე გზდის შანსს თქვა ამ შვილს იმისთვის რომ რაღაც კეთილდღეობას მიაღწიოს და შემდეგ აი ამ იმაში მინიმუმ თვითონ ამ სამუშაო დაკარგულ ადამიანზე სხვადასხვა გათვლებით 1-დან 1.5 წლამდე სისხლის ხანგრძლივობის მოსალოდნელი სისხლის ხანგრძლივობის შემცირებაზეა ლაპარაკი. წელიწად ნახევარი, ხო? ანუ ფაქტობრივად 40,000 უმუშევარი თუ მივიღეთ, ამით რაღაც 60,000 წელი ადამიანი დავკარგეთ, ასე ვთქვათ, საქართველოში ყველაფერი ამის შედეგად, ხო? ჩვენი რეაქციის გამო, ანუ არა, მე მგონია რომ ისედაც მოვიდოდა ეს. არ არის სწორი, ესე ვთქვათ, ეგ მე მაგას არ ვამბობ, რომ რაღაც მხოლოდ ჩვენი რეაქცია, ჩვენ არ გვაქვს იმის ალტერნატივა ეხლა, რომ არ დავკარგოთ არც 1% მთლიანში და პროდუქტის ზრდის, ეს არ მოხდება. მე უბრალოდ არც მქონდა ეხლა მაგის განზრახვა იქ, როცა პოსტს წერდი, რომ რაღაც ესე კაცრი კომპრომისი დამენახებია, ასე ვთქვათ, ამის შედეგად უბრალოდ ვიცოდეთ იმის თქმა მინდა, რომ ეკონომიკის შენელებასაც ასევე თანსდევს სიცოცხლის
დაკარგვა რაღაც თვალსაზრისით სიცოცხლის წლების დაკარგვა საზოგადოებაში. ამის თქმა მინდოდა რომ იმიტომ რომ რაღაც ამ ანალიზში ეს იკარგება და ადამიანს არჩევათ ამისთვის დრო და სურვილი, ბუნებრივი რეაქცია ესე, მაგრამ ვიცით რომ ესეც არსებობს. ესეთი კომპლექსი არსებობს. სერგო, ანუ აი შენი აზრით, აი ეს ბალანსი ჯანდაცვასა და ეკონომიკას შორის რომელიც დღეს გასაგებია რომ ფსიქოლოგიური იმის გამო თქვა ჯანდაცვისკენ არის გადატანილია ჯანდაცვისკენ. მათ შორის აი ჯანდაცვის ნაწილს მაინც რომ მიეხედოს, მოკლედ აი იმ თვალსაზრისით რომ ჩვენ სულად მზად ვიყოთ იმ შემთხვევისთვის თუ იტალიის მაგვარი დაგვემართა და როგორც წეგან თქვით რომ ეს არის დაახლოებით საქართველოსთვის 1200-ის შემთხვევა 1200-ის შემთხვევა ხო ძალიან უხეშად და დავკონცენტრირდეთ. არა, პირდაპირ პროპორცია რა, ანუ თუ შესაბამისად ის ქართულებები, ხო, ის ქართულებები, რომლებიც თქვა თუ ვივარაუდებ იმედია რომ ჩვენც არ გვექნება ისეთი მაღალი თქვა ახლა მე არ მაქვს იმედი რომ გერმანიასავით და სამხრეთ კორეასავით კარგად მიხედავს ჩვენი ჯანდაცვის სისტემა ამ ხალხს, მაგრამ როგორც მინიმუმ რა ადამიანი არ დაიხრჩოს რა, ანუ შანგბადი არსებობდეს, სულხვის აპარატი არსებობდეს, რაღაც. ანუ ამ თვალსაზრისით როგორ აგვაქვს ჯანდაცვის სისტემაში მდგომარეობა და რის ხარჯზე ვაკეთებთ ამას, ანუ მაგალითად სახელმწიფო რამეს შვება, თუ კერძო სექტორი ემზადება ამისთვის თუ რა მდგომარეობა? ძალიან კარგი შეკითხვა, აი კერძო სექტორის და სახელმწიფოს თანამშრომლობა, იმიტომ რომ ჩვენ მოვისმინეთ ხო, რომ აი თუ სახელმწიფო რაღაცას გააკეთებს, უხეშად ვთქვათ და ასევე კერძო სექტორი დაგვეხმარება ხო, ჩვენ ჯანდაცვის უწყების პირებისგან ხო. დავიწყოთ იქით, რომ ამაზე აუცილებლად უპასუხებ, დავიწყოთ იქიდან, რომ ზოგადად ხო აი გავაგზავნებ გიგას რა თქმა და შენს როგორც დაიწყე ადამიანებს ხო რაღაცა მომატებული საფრთხეებისადმი სხვა რეაქცია გვაქვს არა და იგივე პირველი არის რომ სიცოცხლე, ჯანდაცვა, აი ამაზე ვფიქრობთ და თქვათ იმ სხვა შემადგენელ ნაწილებს, აი თქვათ თუნდაც ეკონომიკა, მე ხვალ რა იქნება, ზეგ რა იქნება, ანუ ამას ვეღარ ვსაზღვრავთ. მაგრამ თუ ჩვენ დიდხანს აი როგორც ჩვენ თქვი, დიდხანს მოგვიწია და ჩვენ თვითონ რაღაც უნდა ასე ვთქვათ გავაკეთოთ. აი გაზაფხული მიდის ამ ამბავში, მოდი ეს შევხედოთ. აი ცოტა ადამიანები ჩვენ მოსახლეობა თვითონ მივალთ და აი თვითონ შევეგუებით ამ და რაციონალურად დავიწყებთ აზროვნებას და ქმედებას, იმიტომ რომ თუ შევხედეთ რომ თქვათ გადაიარა და არ არის ესეთი სიტუაცია როგორც თქვათ იტალიაში, შესაბამისად ეს ჩაცხრება ეს თქვათ ეგრეთ წოდებული ისტერიკაც და ჩვენ მაინც ჩვეულებრივ რეჟიმში გავაგრძელებთ ცხოვრებას. მაგრამ თუ ეს ასე არ მოხდა და იტალიასავით მოხდა, აი აქ ძალიან უკვე გვჭირდება ძალიან ეფექტური ნაბიჯების გადადგმა და სხვადასხვა სექტორების თანამშრომლობა. ეხლა რაც შეეხება, ხო, აი რითიც დავიწყეთ, რომ რას აკეთებს ჯანდაცვის სექტორი, რას აკეთებს სახელმწიფო, კერძო სექტორი და ასე შემდეგ. ჩვენ რა თქმა უნდა, აბსოლუტურად გეთანხმები, რომ ვართ შეზღუდული ყველანაირ რესურსში, მათ შორის იგივე, ხო, ეხლა ნაკლები შემოსავალი გვაქვს 10-ჯერ ღარიბები ვართ, ჯანდაცვის სისტემაც პირობითად ვთქვათ, ბევრად ასე ვთქვათ, ნაკლებად გამართული გვაქვს ვიდრე თუნდაც იტალიას, თუმცა იტალია არ არის ყველაზე ძლიერი ჯანდაცვის სისტემის მოდელი არ აქვს ევროპაში, ვთქვათ, ბევრად ხო, მაგრამ ჩვენზე ბევრად უკეთესი აქვს, ხო? ეხლა შეიძლება ნაკლები აქვს ვიდრე გერმანიას, ან საფრანგეთს, ან შვეიცარიას, მაგრამ ჩვენზე ბევრად უკეთესი აქვს, მაგრამ იმათაც ხო როგორი კოლაფცია. ამიტომ აქ ძალიან მნიშვნელობა აქვს ზუსტად რაც გვაქვს რესურსების ეფექტური გამოყენება და დროული, აი ჩვენ ახლა ვეთანხმები გიგას რომ ესეთი ისტერიული საკვაკ და შეიძლება ოვერ ასე ვთქვათ გადაჭარბებული რეაქცია, მაგრამ აი ამ შემთხვევაში შეიძლება ცოტა გადაჭარბებული ბჭყალებში მზადყოფნა კარგიც იყოს, რომ ყოველი ვთქვათ აი პირობითად ყოველი ადგილი საწოლი, ყოველი დამატებითი სუნთქვის აპარატი რომ წინსწრებით მზადყოფნაში იყოს. იმიტომ რომ ისე ვიმეორებ, შეიძლება 30 შემთხვევით ან 100 შემთხვევით შემოვიფარგლოთ, შეიძლება მართლა თვალყურს 1000 დაგჭირდეს. ხო, ამიტომ ჩვენ წინასწარ მზად უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ მე არ უნდა დავიწყოთ ამაზე ფიქრი. ამიტომ რა მდგომარეობას მანდ
აქ ნუ ისევ და ისევ, აი ნათქვამი რაც არის და ნუ ვენდოთ ჯანდაცვის ხო უწყების წარმომადგენლებს, რომ 400-მდე ადგილი არის, რომელშიც თქვა ჩვენ შევძლებთ ამ ეტაპზე ამის გამკლებას. თუ მეტი შემთხვევა იქნება, ეს 400-ი სულ გვაქვს თუ მათ შორის ის ადამიანები, რომლებიც ხო ჩვეულებრივად იყენებენ არა და ვირუსებული რა ვიცი. ხო გამოვრთავთ თავისუფალი. ანუ გვექნება რესურსი, ხო, რასაკვირველია ხა. ქვეყანაში არის სხვა შორის 2000-მდე ხელოვნური სუნთქვის აპარატი, მაგრამ აქედან ხო 50-70% ყოველთვის არის დაკავებული, ხო, ეს იმას ხო არნიშნავს, რომ ამას გამორთავთ და ხო. ჩავთ, ამიტომ აი ესეთი რესურსების არაპირდაპირ გამოთვლა შეგვიძლია, მაგრამ თავარი აქ არის რა, ეფექტური მართვა და აი შენ რაც თქვი ამას წინ, რომ შეიძლება ბევრი არ იყოს დაწოლა და რამდენიმე ასეულ პაციენტს გაუმკლავდებით, აბსოლუტურად გეთანხმები, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია როგორი იქნება ამათი ეფექტური მართვა, ხო? იმიტომ რომ რამდენიმე ასეული პაციენტი შეიძლება პრობლემა გახდეს, როდესაც შენ ვერ აკონტროლებ ამ ნაკადებს, არაეფექტურად ამისამართებ, ჯანდაცვის სისტემის სხვა ასე ვთქვათ ინსტიტუციები არაკოორდინირებულად მოქმედებენ და სამწუხაროდ ამის მაგალითები წარსულშიც და ახლაც ბევრი გვაქვს. ძალიან მნიშვნელოვანია კერძო სექტორთან თანამშრომლობის, იმიტომ რომ სახელმწიფო სექტორში არ არის უბრალოდ ფიზიკურად ამდენი ადგილი და სახელმწიფოს არ აქვს ბალანსზე. ხო, არც არსებობს რამდენიმე, ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურულად გაუმართავი, ასე ვთქვათ, საავადმყოფო გვაქვს, ხო, რომ ვთქვათ ახლა, ხო, დეტალებში აღარ შევა. ხო? ამიტომ საჭიროა ზუსტად კერძო სექტორთან თანამშრომლობა, მაგრამ კერძო სექტორთანაც ძალიან სერიოზული პრობლემებია, ხო? ახლა წინა წელი რამდენიმე ასეული მილიონიანი ფარული დეფიციტით დაიხურა, ხო? ჯანდაცვის უწყების ლაპარაკია 350-360 ძალიან უხეში დათვლებით, შეიძლება უფრო მეტიც იყოს დეფიციტზე. ამიტომ ეს კლინიკებიც კერძო სექტორის, ახლა სხვა შორის აი სოციალურ ქსელებში წერენ, რომ აი კერძო სექტორმა რატო არ უნდა აიღოს და კი, რა თქმა უნდა აიღებს, მაგრამ ზოგიერთ კლინიკას ფიზიკურად შეიძლება ინფრასტრუქტურა არ ქონდეს ამისთვის, ხო? ახლა შეიძლება კი საწოლი ადგილი აქვს, გამართულიც აქვს, მაგრამ ამ კონკრეტული შემთხვევებისთვის ინფრასტრუქტურა არ უარგოდეს მას. ან არის კერძო კლინიკები, რომელსაც ძალიან სერიოზული ფინანსური, ასე ვთქვათ, სირთულე აქვს, ხო? იმიტომ რომ ასეთი მსგავსი ავადმყოფებისთვის უნდა შეიძინოს საყოველთაო ჯანდაცვამ დედა უტირა, ანუ კერძო ბიზნესის ფინანსურ დურადობას. სხვა თემაზე გავდივართ, ხო? სხვა თემაზე გავდივართ, მაგრამ ეს სამწუხაროდ ასეა, ხო? იგივე საყოველთაო ჯანდაცვის პრობლემები და ის ფინანსური ხარვეზები, ასე დავარქვათ, ახლა ძალიან ისეთ დეტალებში შევიდეთ, ხო, იმიტომ რომ ეს ცალკე დიდი თემა. ეს რასაკვირველია, ძალიან დიდ ზეგავლენას მოახდენს ზუსტად მთელი ჯანდაცვის სისტემის, მათ შორის კერძო ჯანდაცვის, ესე ვთქვათ, ინსტიტუციების მზადყოფნაზე, ხო? იმიტომ რომ ეს ხო ესე არ ჩაივლის, ახლა მე 300 მილიონიანი დავალიანება მაქვს, იქ ვიღაცაც უდღეშია, ვიღაცას არ ყოფნის ხელსაწყო, ეკიპირება, რაღაც, ანუ ასეთი ავადმყოფის მიღება, როდესაც ამოფროთ დამატებით რამდენიმე 1000 ადგილს კერძო სექტორი გამომიყოფს, ძალიან კარგი გამოგიყოფს, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, აქ უბრალო საწოლ ლოგინზე მაპატიეთ სიტყვისთვის, არ არის აქ ხო ლაპარაკი ამაზე. აქ ლაპარაკია, რომ ამ საწოლს უნდა მოყვებოდეს აღჭურვილობა, ეკიპირება, დანადგარები, დიაგნოსტიკის შესაძლებლობები და ასე შემდეგ და იმ ხარვეზიან სისტემაში, რომელიც ჩვენ მივიღეთ 7 წლიანი საყოველთაო ჯანდაცვის გაუმართავობით, ხო? თუმცა საყოველთაობა ძალიან კარგია და მისასალმებელია იდეაში. ხო? მაგრამ სხვა ცალკე ვილაპარაკოთ. ეგ ცალკე ვისაუბროთ ამაზე, მაგრამ გააჩნია როგორ გამართავდა და სხვადასხვა გააჩნია რას დაარქმევ კიდე საყოველთაობას, ხო? იმიტომ საყოველთაო ჩვენ არასდროს არ გქონია და არ არის ეს, ხო? იმ პრინციპსაც არის აქ მაყოფილებს, რაც საყოველთაო ჯანდაცვაში მოიაზრება კლასიკურად. ხო და აი რაში თანამშრომლობენ ეს სახელმწიფო და ეს კერძო სექტორი, რაში მდგომარეობს? ძალიან რთული იქნება მაგას ვამბობ, ხო? იმიტომ რომ აი ეს დეტალები, როდესაც კითხვებს ვსვამთ უკვე, რომ აი რაში გამოიხატება ეს თანამშრომლობა, ვინ რამდენ ადგილს მოგაწოდებს, რამდენ დანადგარს მოგაწოდებს, რამდენ ეკიპირებას მოგაწოდებს, რამდენ გატრენინგებულ და ასე ვთქვათ უნარებიან, შესაბამისი უნარებით აღჭურვილ სამედიცინო პერსონალს მოგაწოდებს, სამწუხაროდ ამაზე აი ესეთ დეტალებზე პასუხი არ არის, რაც სავარაუდოდ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ თლათ ასეთი კარგი მზადყოფნაც არ არის. მაგრამ მე არ მინდა ხარ ჩვენი მაყურებელიც ახლა რაღაცა დავზაფრო, მაგრამ ჩვენ ნამდვილად ახლა გიგასაც ვეთანხმები და მე მგონი შენც ახსენე ეს, რომ რამდენიმე ათეულა თუნდაც 100-მდე შემთხვევას გაუმკლავდებით და შეიძლება, რა ვიცი, მართლა გაგვიმართლოს და მეტი შემთხვევაც არ იყოს, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, ჩვენ ვერ ვიქნებით გამართლების, არ უნდა ვიყოთ ყოველ შემთხვევაში გამართლების, რაღაც წინასწარმეტყველების, შინაგანი და მეექვსე
გზნობების იმედზე, რომ ხო, აი, იცი რა, 33 შემთხვევა მაქვს, კიდე 33 ან 100 დამემატება და მეტი არა, ხო? იმიტომ რომ კიდევ იქამდე მივიდივართ. პრობლემა ეგ არის, რომ უბრალოდ უცნობია და ჩვენ ლაპარაკობთ და ვემზადებით იმისთვის, რაც არ ვიცით რა. აი, მაგის თქმა მინდოდა, კარგია რომ შემახსენე, რომ ყოველთვის ჩვენ უფრო მეტად პანიკობთ და ისტერიაში ვარდებით, ყველანი ჩვენ საზოგადოება, რაღაცა უცნობია. ხო, აი რაღაცა უცნობია, რაღაც არ ვიცი, კი თუ არა, იმაზე მეტად ნერვიულობ, ვიდრე რომ ვიცოდე რაღაცის ნეგატიური ან უარყოფითი პასუხი, ხო? ეს არის და იგივეა აქაც, მთელი საზოგადოება რეაგირებს ამაზე, რომ არ ვიცით, ხო, რა იქნება, 3 იქნება შემთხვევა კიდე თუ 303, ხო? დანახარჯი 5 მილიონი დამჭირდება თუ 500 მილიონი. მთავრობა სწორად მოიქცევა თუ არასწორად, ეფექტურად იქნება თუ არა ეფექტურად. რამდენი ხანი გაგრძელდება, ბევრი თუ გაგრძელდება და აი ეს ყველაფერი ხო გვითხრობს ამ საყოველთაო ისტერიაში, რომელიც კიდევ ვიმეორებ, თქვა მზადყოფნის თვალსაზრისით, რომ ესეთი ოვერ რეაქცია მოახდინოს. მთავრობამ შეიძლება არც იყოს ცუდი, იმიტომ რომ მეტი მზაობა დავინახოთ თუ ასეთი იქნა, ხო? ხო, რეაქციასაც გააჩნია. მაგრამ რეაქციასაც და გადადგმული ნაბიჯების ეფექტურობასაც გააჩნია, იმიტომ რომ ეკონომიკურ საკითხებზე აი გიგა მისაუბრა, რომ არ არის ხო ერთადერთი ხა შეიძლება ციფრებში ვერ თქვათ, მაგრამ ერთადერთი რასაც უყურებთ, აგერ ლარმა დღეს კიდევ მორიგი, ასე ვთქვათ, რეკორდი დაამყარა. 3.1 და ასე შემდეგ გაგრძელდება. ხო, ამიტომ აი ძალიან ბევრი ისეთი უცნობია, მრავალუცნობიანი განტოლება, რომლის ამოხსნა ძალიან ძნელია და ალბათ უფრო რეტროსპექტიულად შემდგომ შევძლებთ, რომ მეტი გაანალიზება გავაკეთოთ, რა ეს სწორედ იყო, ეს არასწორად იყო, ამისთვის მზად ვიყავით, ამისთვის არ ვიყავით მზად, მაგრამ კიდევ და კიდევ მთავარია იმ მინიმალური რესურსების მაქსიმალურად ეფექტური გამოყენება. ბანში ბოლო კითხვა, ანუ აი პიროვნულად თქვენ ოჯახებში თქვენ აი რაღაც როგორი, ანუ ნერვიულობთ თუ უბრალოდ უყურებთ ამ სიტუაციას რაღაცას რაციონალურად, რომ აი ნეტა როგორ განვითარდეს და აი მაგათაც რაღაც ჩემს ოჯახში რაღაცა შვიდად ვაკვირდებით სიტუაციას რა და აი ესეთი რაღაცა რომ მაგალითად კონკრეტულად რო გითხრათ ჩემი მეუღლე რომ მიდის აგროჰაბში ცდილობს რომ ბევრი არ იყიდოს რომ ვიღაცა არ ჩაცალოს რომ ისიც გიჟია ან რაღაც აი ესე რომ მოვიქცეთ და აი თქვენ როგორ უყურებთ ოჯახებში ადამიანურად ამ ამბავს ჩვენ მარაგებს არ ვიქნით მათ შორის არც ტუალეტის გაღლდის მაგრამ ხელის ბანას მოუხშირეთ სერიოზულად ეხლა ეს ფაქტია და კი სანიტაიზერსაც უფრო ხშირად და კინოში არ დადიხართ სავარაუდოდ ხო კინოში ხო და მართლა დრო გვაჩვენებს რამდენად სწორი რეაქციები აქვს ადამიანებს და ქვეყნებს ამის ყველაფრის მიმართ იმიტომ რომ მე როგორც ვიცი ისევ და ისევ არა ვარ სპეციალისტი მაგრამ სწორი სტრატეგია ეპიდემიებში არის სწორედ ჯერ თავიდან შეკავების, მერე შენელების და მერე ნელ-ნელა, ასე ვთქვათ, იმუნიტეტის შექმნის მასიურ მასზე და ეს არის თან ეპიდემიოლოგების მიერ შემოთავაზებული რეკომენდაცია, რომელიც ასევე ითვალისწინებს, რომ გრძელ ვადაში ეკონომიკური თვალსაზრისითაც ყოველდღიურ ჰარმონიული და ოპტიმალური გზა არის ესეთი კრიზისების მართვის და საინტერესო არის, რომ გერმანიამაც სადაეგა და ინგლისმაც სადაესა და გერმანელები ჯერ კიდევ შეიძლება ჩაითვალოს, რომ მისდევენ მაგ სტრატეგიას და მე მგონი ინგლისში, იმიტომ რომ პოლიტიკური ზეწოლა ატრიალებენ მაგ სტრატეგიას და იმიტომ რომ გამოვიდა ჯონსონი თქვა, რომ დაავადდებით, მაგრამ ნელა ჯოგის იმუნიტეტს რო ეძახიან ეს შეგვიძლია გაიტანა ეგ. ხო არა, ძალიან აკრიტიკა. მაგაზე ვერ მივედით. ხო და მაგას ვამბობ, თან ეს ხო ჯონსონის მოგონილი ხო არა, ჯონსონი ეპიდემიოლოგი ხო არა, ეს არის პრინციპში ოპტიმალური რჩევა, აი მის დასტურებლად როგორი მიკერძოება ამ პრესის გამო პოლიტიკოსებს, რომ პოლიტიკოსები ხანდახან აბრალებენ, რომ არამეცნიერულად უდგებიან რაღაცა. აი მეცნიერული რჩევა რო აიღო, ის აღმოჩნდა არაპოპულარული. ის აღმოჩნდა იმდენად არაპოპულარული, რომ სინამდვილეში არამეცნიერულად უდგება სინამდვილეში, ამას ყოველ შემთხვევაში ისე მე კი არ მაქვს პრეტენზია, რომ ეს არის სწორი. თვითონ ეპიდემიოლოგები ამბობენ, რომ ეს არის სწორი სტრატეგია. მაგრამ მე მგონი ცოტა მართლა მის კალკულაციამ მოძდით ინგლისელებს, იმიტომ რომ გერმანელებისგან განსხვავებით ეს სტრატეგია გერმანიაში უფრო იმუშავებს, იმიტომ რომ გერმანელებს მართლა კარგი ჯანდაცვის სისტემა აქვს,
მაშინ როცა ინგლისში NHS-ი აქვს, რომელიც კატასტროფაა, რომელიც ამ კრიზისამდე დერეფლებში უკდებოდათ. კონკრეტულად პრობლემა ჰქონდა. ხო, კონკრეტულად. ანუ ეს სტრატეგია, რა თქმა უნდა, გულისხმობს ცოტა უფრო მკვეთრ ზრდას ამ მრუჩში და ამისთვის უნდა კონდეს კონკურენტული, ძირითადად კერძო, ეფექტური ჯანდაცვა, რაც ინგლისელებს არ აქვს. ხო, ანუ ის არის რა ქვია მე მაგალითად ახლა უბრალოდ არ შემიძლია რომ თქვენთან საუბარი დავამთავრო, აი ევროკავშირის რაღაცა შინაარსი ხო უნდა კონდეს რა. ანუ თუ ეს არის საერთო ბაზარი, თუ ეს არის ქვეყნების გაერთიანება, რომელსაც უზარმაზარი ბიუროკრატია ყავს ერთმანეთთან ჰარმონიზაციის მიზნით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რანაირად შეიძლება საზღვრები ჩაკეტონ ევროკავშირის შიგნით ქვეყნებმა ერთმანეთისგან? მე ეს უბრალოდ აი ადამიანს საღი აზრის დონეზე ფიზიკურად არ მესმის და ბრიტანეთის ეს მაგალითი რაღაც თვალსაზრისით მაინც ესეთი არაევროკავშირული რეაქცია მეგონა და არა იმდენად რაღაცა კონკრეტულ ფაქტებზე რაღაც გამახსენდა, იმიტომ რომ არა მარტო თქვენ ამბობთ რომ ევროკავშირის ქვეყნები როგორ უკეთებენ ერთმანეთს და დღეს სადღაც ვიღაცამ წაიკითხა რომ ვიღაცას მოუწერია ქალაქელებო არ ჩამოეთრიოთ ახლა თქვენ აღარ ვნახო სოფელშიო ანუ შიგნით ქვეყნის შიგნითაც შეიძლება დაგვეწოს საზღვრებს ახლა შეიძლება ვთქვათ ეკონომიკური ჩაკეტვა რაღაცა ეს სხვა თემა იყოს, მაგრამ ეპიდემიოლოგიური თვალსაზრისით ასე ვთქვათ, ნუ მოსულა ესეთი რაღაცა, იმიტომ რომ აი მაგალითად არა სოფლები არა ჩაკეტვაზე არ არის, აი ეგრეთ წოდებული სეგმენტაცია, ხო, რომ რაღაცები ეს მოსულა, იმიტომ რომ ახლა სხვა შორის პარიზში იღებენ ძალიან ისეთ ექსტრემალურ ზომებს და სხვათა შორის ბარიკადების მსგავს, აი რაიონებს, ხო, ფილმში რო გვინახავს მე-13 რაიონი და ასე შემდეგ. აი ესეთ დაახლოებით მსგავს სეგმენტაციას აკეთებენ, რომ თუ საჭირო გახდა, რომ აი რომელიმე უბანში იფეთქა, რომ თქვათ სხვა მარტივად ახსნი, რომ სხვა უბანში არ გავიდეს და არათუ ქვეყნებს ქალაქის შიგნით, თქვათ უბნების მიხედვითაც შეიძლება ეს მოხდეს, ანუ ეპიდემიოლოგიურად, ხო, ეს მე უფლებას დავიტოვე, უფრო ეს ყველაფერი სიგიჟე მეგონოს, დარჩები ჩემს ჭკუაზე. მე არ მჯერა რომ ვირუსს შეიძლება ასე ებრძოლო, აი არ მჯერა და მომკალი, ეს არ არის შავი ჭირი, სადაც 40 დღიანი каранტინი კონკრეტულად გასაგებია რას ნიშნავს. ეს არის ვირუსი, როგორც ჩვენ ამბობ, რომელიც არ ვიცით რა არის, როგორ ცდება, როგორ ითვისება გასაგები. ანუ აქედან გამომდინარე იმ მეთოდების გამოყენება, რომელიც რაღაც შავ ჭირზე მუშაობს, ან სადღაც მუშაობს. აქ საღი აზრის მიღმა მგონია მე პირადად, მაგრამ შევხედოთ, იმიტომ რომ არც მე ვიცი და შეიძლება მე ვცდებოდე, შეიძლება დანარჩენი სამყარო ცდებოდეს. ხო, ხო, ზედმეტი მე პირადად აი ამ რაღაც ზედმეტი პრევენციული შეიძლება მე აიმიტომ ამბობ, შეიძლება მე გავაანალიზოთ და ვთქვათ, რომ გუი ეს რა სისულელე გავიკეთები, ან ეს რა კარგად გავიკეთები. ამიტომ ჯერ კიდევ წინ არის და მე მაინც მომხრე ვარ, რომ კი ბატონო, ცოტა ზედმეტი ზომაც მივიღოთ, ოღონდ ჩემი აზრით უბრალოდ წინა ისტორიულ ზომებს ვიღებთ თანამედროვე 21 სამყაროში. კი, აი იგივე წამალზეც ხო, აი ვცდილობთ რომ უკვე არსებული რომელი მიუდგება ამ და რომელი ეფექტური იქნება, იმიტომ რომ ახლის შექმნის დრო არა გვაქვს, ხო? ახლა კი წავა ახლის, მაგრამ ნუ გვინდა რომ დროზე იყოს. მაგრამ პოზიტიური მე მგონი ამის ეს ყველაფერი დამთავრდება, სანამ დავიწყებდით თქვენ ეთერს ლაპარაკობდით, მე მგონი რომ კაცობრიობა რომ ჯანსაღ ცხოვრებით იცხოვრებს, კაცობრიობა მეტი ადამიანი დაანებებს მაგალითად სიგარეტის წევას თავს. ზოგი გახდება, იმიტომ რომ აღმოჩნდა თორმე ნებისმიერ გრიპს და ვირუსს შეიძლება მოკლას თუ სიახლეში რაღაცა სხვა პრობლემები გაქვს. ნუ ხა ასაკს ვერაფერს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება აი ეს კრიზისულ სიტუაციებში რეაგირება და მენეჯმენტის მხრივ საკმაოდ დიდი გამოცდილება დაგროვდება და შეიძლება რაღაცა პროცესები უკეთესად წავხდეს. აი გაგიგებ, ყოველ შემთხვევაში შეცდომებსაც აღმოვაჩენთ და მივხვდებით რა მიმუშავა და რა არ იმუშავა. კი, ანუ პოზიტივით ასე ვთქვათ, ხომ? მაგრამ მთავარი არის რა თქმა უნდა მაინც მე როგორც ჯანდაცვის ასე ვთქვათ სპეციალისტი, მთავარია რომ ყველა ადამიანი სიცოცხლე გადარჩეს და რაღაცა არაეფექტურობის ან უგერგილობის ან ცუდი მენეჯმენტის და ასე შემდეგ არ დაიღუპოს არც ერთი სიცოცხლე. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ ჩემს სტუმრებს დღეს საინტერესო საუბრისთვის. და მე მგონია რომ მე მაინც მგონია რომ კაცობრიობა არის ესეთი რაღაცა ორგანიზმი თუ სახეობა, რომელიც უკავდება ნებისმიერ რისკებს და ნებისმიერი, რაც უფრო საღი აზრით და მშვიდად მივუდგებით, რისკის ანალიზით და რაციონალურად მივუდგებით, მით უფრო ნაკლებად დავზარალდებით. ამით დაგემშვიდობებით. კიდევ ერთხელ მადლობას გადაგიხდით, ოთხშაბათამდე.
ოთხშაბათს კვლავ შევხვდებით, თუ ეს გაგრძელდა საბოლოოდ კორონავირუსს ვერ ავწდებით საუბედუროდ. ხო სხვა ასპექტებში, უკვე სხვა შემადგენელი ნაწილები. სხვა შემადგენლები ვილაპარაკებთ ალბათ ისე კორონავირუსზე, მაგრამ იმედი ვიქონეთ, რომ ყველაფერი კარგად იქნება და მალე გაჩერდება ზრდა პროცესში, რომელიც მოგვწევს დამშვიდობის საშუალებას. დროებით. დიდი მადლობა. მადლობა.